Ჩვენ მესამე ლუკის სტუმარი არის პოეტი შოთა იერთაშვილი, პოეტი, მწერალი, კრიტიკოსი რა ვიცი, მაგრამ მაინც საბოლოო ჯამში მაინც კონცენტრირდი მწერლის იმაში. ლიტერატორი რა. Არა, ლიტერატორი ბევრია, მწერალი ცოტა, მაგრამ ლიტერატორია სადაც არც იქ ვარ გიხარდა, არც აქ და ეს. გართობა რო კიყო. ხო, გართხო რა, რაღაცა პრეტენზია. ლიტერატორი თრო ერთო. ლიტერატორი თრო. ჩვენ თემა არის გართობა. Ჩვენ თემა არის აფრენა და გაფრენა, რადგანაც დღეს ელდერ შინგელაიას დღე არის. შოთა მამარდაშვილი ერთგან მე მამარდაშვილისგან ლაპარაკობს და ერთ ლექციაზე პოსტკოიტალურ სევდაზე. Დაკმოთ პიგანტურ თემა. აი რატო და როდის გადის ადამიანი მონანიების გზას, ნუ წადებ ჭყალებში მონანიების გზას, აი გართობის შემდეგ. აა კი ეგ რაც ესეთი ისეთი განცდა ალბათ ის მომენტია რომ რაღაცა დააშავე რაღაც დრო ტყუილა დაკარგე შეიძლება ბევრი რაღაცა იყოს ამ შემთხვევაში ყოველ შემთხვევაში აი თვითონ აი ეს გართობის პროცესი არის ისეთი პროცესი რომელიც ძალიან ბევრ რაღაცასთან არის დაკავშირებული პოსტკოიდალურს თუ ვამბობთ ხო ალბათ ეს კიდე უნდა დავაკავშიროთ რაღაც ბავშვურ მომენტთან იმიტომ რომ საერთოდ ეგ გართობა ჩემი აზრით ბავშვობაში სწავლობს ადამიანი და მე რაღაცა ტრანსფორმაციებს განიცდის ეს ყველაფერი რაღაცები ემატება, მაგრამ ძირითადი ცოდნა მოდის იქიდან და აქედან მოდის ხოლმე თუ შეიძლება ასე ითქვას ტრავმებიც. გართობის ტრავმებიც შეიძლება არსებობდეს. გართობა და ტრავმა. თუ ჩვენ ამაზე ვამბობთ მონანიებაზე რაღაცა ასეთ განცდებზე რომ რაღაცა არასწორად გაკეთდა ამ დროს. Ну, აი როგორ ერთობა ბავში მოდი ამითი რო დავიწყოთ. რაღაცნაირი ვარიანტები არის. ერთი არის რომ ნუ თამაშობს, ხო, და ეს თამაშები შეიძლება სხვადასხვანაირი იყოს. არის როლური თამაშები. თამაშობს მაგალითად შენ ხარ ექიმი, მე ვარ ისა პაციენტი ან დედა და შვილი და რაღაც ასეთი რაღაცეები. ეს რა არის? თეატრია, ხო? პირველი თეატრია, რომელსაც დგამს ბავშვი. ამ ეს არის მაინც მიდის კულტურასთან, ხელოვნებასთან ეს გზა. არის ასეთი თამაში, როდესაც შენ მიდიხარ ესა აზარტულ თამაშებთან, სპორტთან, ესეც იყოფა ერთმანეთისგან. იმიტომ რომ ის აზარტული თამაშები რითიც ბავშვი იწყებს, მე შეიძლება გადაიზარდოს იმაში, რაც ჩვენ ვიცით ამ ლუდომანიაში და ესეთ რაღაცეებში. ანუ თავისთავად ეს გართობა არნიშნავს რომ ეს არის რაღაცა დადებითი და სიხარულის მომტანი. თავიდან უპრეტენზიო და ლაღი ბუნებით რასაც იწყებს ბავში, ის შეიძლება ძალიან ნელა თანდათანობით დამძიმდეს. და თან ეს გართობა არის ისეთი მომენტი გართობაში, რომ შეიძლება რომ დაშადი იყოს. დაშადი, ხო, დაშადი იყოს, რომ შეიძლება დავისაჯო ამის გამო და ხო, იმასაც სწავლობს ბავში მარტო თამაშს, მარტო გართობასაც. ესეც ისეთი რაღაცა არის, რომ საკუთარ თავთან, ესე იგი განმარტოებას სწავლობს. ანუ ესეც ერთ-ერთი ფორმაა მერე, ხო? ესე იგი, როდესაც თავისუფალი დრო უჩნდება ადამიანს და არის რაღაცნაირად ეს მარტოსული ადამიანი, ეგეთი ტიპაჟი. ის უნდა მიეჩვიოს რაღაცნაირად და უნდა ისწავლოს საკუთარი თავით გართობა, მარტო ყოფნით გართობა. ესეც სხვადასხვანაირია. შეიძლება ხარ რაღაცა სტატიკური ამ შემთხვევაში, თქვათ სადღაც წევ ხარ და შენს ფიქრებში ხარ და თქვათ ჭრეტაში ხარ და სადღაც გინდა რომ რაღაცა დაიჭირო ამ დროს, ამ კიდევ დინამიური ხარ, გადიხარ და სადღაც დახეტიალობ.
Ho, am ideali ragața să ezi. Ho. Șeizleba, șeizleba ragața să ți șoale duri momentiți იყოს. Gadihar da bijaze dgebi. Ho. Mai staticuria. Da am staticași ezep ragațas. Mă mgonia bijaze dgebi, ești în concepția roțe șen tavta martodarcina alșegit. Ho, ai gadihar, magram. Ai gadihar, ik sadrat, egalis principii, sociumis, da, comunicații în moment. Ho, gartoba, tavistava, gulishbops, comunicația. Tumca, rogorstuit, șeileba, marto, gartobac, iho, tavistavtan, roca, tavistavši, roca, adamiani, čadziruli. Magram, zirita, da, mai insa se tirame, ho, comunicația si tosta, es comunicația, aris rogorirame. An helonebit ertobi, an ragasa shejibri, tu ragasa shejibrebi, anu ragasa sportul sahes igeps, an igeps rats vicit, saris trobis sahe, nu troba aris, nu an alkoholi, an narkotiki, an ragasa svadasva sahis formebia, ragasa se tavisi traumebis matarebelia. Matarbe e budia. Budia, ho. Da, ai de șota, morci multada, upovartanum, didarta da, garibta tamașo bebi. Ai rogor halib de bian. Ai rogor rebeni, simi gartobis sahes. Ce tamaș si trebeni? Ho, ai la bauși, albat, ras na irad, abșept hoași, albat, bauși, mi-ți scoada spana irad, ertobian, gamaxenda tunda. Trangul sa tamașo, arăcio le brui filmi, rodesat, didars mihaus, bauși, sa tamașo, i dos ragața, sa tamașo, bis mahazia și da, ce sa da mi-a, xa sa silo, Pierre Richard, esminda, sa tamașo, anu mat mainz, metișe sa zlebilo ba act sa tamașo aircion, da, upro parto aseptcat tamașis aseptcat arealic condet. Magram mainz mem goniaro, bauși, bauși mi mainz ertna ira de ertovia met nagleba. Ai mere iți eba es diferențiația, da, mere iți eba tanda tanobit es lisa. Schwaobe bicindeba, rodesat socialuri schwaoba aris, da. Mitumet es ეს პრინციპში აგერწინა ფილოსოფოსმაც აღნიშნა გაკვრით რომ ეს ინდუსტრია უკვე დღეს ძალიან დიდი ინდუსტრია გართობა ანუ ეს არის ფაქტიურად შრომობ შენ ძალიან დიდ ენერგიას გაიღებ იმისათვის რომ მერე რო დრო დაგრჩება წახვიდე და ეს ამ შენი რაღაცა შრომით მოპოვებული თანხა დახარჯო გართობაში რაც შეიძლება კარგად გაერთო რომ მერე მეორე დღეს წახვიდე და ისე ვიშო რომ შეიძლება კარგად გაერთო ხო გართობას აქვს საზღვრები ხო ხო ნუ ეს ასე ვთქვათ აი ყველაფერი პირობითია როცა ვლაპარაკობთ გართობაზე არაფერი არ არის ერთმნიშვნელოვანი თუმცა აი არსებითი განსხვავება გასიტყვებს გართობა და დროის გაყვანა შორის ხო როდის ვერთობით და როდის გაყვანს ხო ai trois gaqvana. Nu, ძალიან ხშირად ერთ კონტექსტში მოიხსენიებენ ადამიანები, ამიტომ ერთობი დრო გაგყავს სანდო ეს. ეს ძალიან ისეთი რამ არის ქართულად, ისე ცუდად ჟღერს, იმიტომ რომ ეს არის ფუჭი დროის კარგვა, ხო? ეხლა ესეთი ის მოვინდომე ხოლმე ეგეთი ფორმულის სახით ფორმულირება და ესე იგი ყველა ყველანაირი გართობა არის დროის გაყვანა, მაგრამ ყველანაირი დროის გაყვანა არ არის გართობა. Gartoba ar ari khome, ubralo dro gaqqavs, puchat gaqqavs dro. Magram qelan maram gartoba mai drois gaqvana. Ar aris gartoba drois gaqvana, dro gartoba sheizleba iqos shemetsnebiti akti zalyan bevri ramis. Mashin drois gatareba. Drois gatareba tundats ra avigot isa tundats zveli saberzneti da tundats ais nadimebi kho es akhla ik kho is nadim es kho akedas es kho akedan modis es qvelaperi da chmauda da titan drois და თავისუფალ დროის ცნება ეს ყველაფერი ანტიკურობიდან არის. თუმცა სხვაშეს პირველად ეს სიტყვა თავისუფალ დრო, ნუ ქართულად თუ ეს
Როდის თომას მორიდან, თომას მორის უტოპიიდან. იმიტომ რომ რაღაც უტოპიური არის ამაში, ქართობაში და დროის გაყვანაში. რაღაც კი არა. Машин сое утопиური კონცეფცია. Машин უფრო მეტად იყო. Утопиური კონცეფცია. Машин უფრო მეტად იყო, იმიტომ რომ მართლა ესა სხვანაირი იყო დროის გაყვანა, ეს რაც უფრო განვითარდა კაცობრიობა, მით უფრო დაიხვეწა, ხო, ასე ვთქვათ, გართობის მექანიზმები. Უფრო ეს ფანტაზია გაღვივდა. Da, უკვე ათასნაირი რაღაცა საშუალება ჩნდება იმისი თუ როგორ გაერთო. ეს ადრე ხო არის? დახვეწილი, იმაზე დახვეწილი და რა გინდა. რა ვიცი? აი მაერ ძველი რომ მივახსენდა, აი პური და სანახაობა ეს ეს ტურიზმამდე მომაბეზრებელი ის, ასე ვთქვათ, მეტაფორა. აი როგორ იქცა პური და სანახაობა ეს თვალისახვევის მეტაფორა და როგორ იქცა დღეს უკვე ესე პოსტმოდერნულ დისკურსადაც კი. იმიტომ რომ დღეს ჩვენი სოფურისა და სანახაობის პარადიგმაში ოღონდ არა რაღაცა იმის შეგრძნების გარეშე რომ ვიღაცა მოგვახვია ეს. ხო, და არავინ არ მოგვახვია, ხო, ჩვენ თვითონ იზოლულად ჩვენთან. ხო, ვიცით ჩვენ ეს რომ ჩვენი ვერჩევანია და იმდა დიმანეტურია ჩვენთვის, რომ ჩვენ გაღაცებობთ მასთან. და იმ კონფლიქტური და მოგვახვია. ხო, პრეტენზია აღარ აქვს, ეს ჩვენია ეს პური და სანახაობა. ვიცით და ჩაძირულები ვარ თამაში, მაგრამ ესა იღებს ყველა ამას, იმიტომ რომ სად უნდა დაექცეს, შენ ამას ვერ გაექცევი, ეს ადამიანის ბუნების ნაწილი არის. შენი გჭირდება, ადამიანს ჭირდება, ეს გაორება ჭირდება, ეს ფაქტიურად თუნდაც მოჩვენებითი, მაგრამ ერთი მდგომარეობიდან მეორე მდგომარეობაში გადასვლა თუ გადახტობა, მე აქედან ისე უკან გადმოხტომა, ეს ხო თავისთავად აი ასკინკილა რო წარმოიდგინო, ბავში როგორც თამაშობს და ასკინკილათი დახტის, ჩვენც ასე დახტივართ რაღაცა შრომის პროცესიდან, რაღაცა გართობის პროცესში. ხო, დისკურსი. ეგ არის, ეგ არის. დისკურსი არის ასკინკილა მოკლედ. ძალიან ძალიან ბევრს ვფიქრობ იმას თუ რა დისკურსები ასკინკილა. ეს არის სადია. და შო თაითო როგორ ვიღლებით გართობით? მე გართობით დაღლილი ადამიანები მინახავს, მე დავლილო არხანდა კი. მე მინახი ხარ გართობით დაღალული. დაღალულო, დაღარულო. მაგრამ ეგ მომენტი, რაზეც ადრეს აქამდეც გამახვიდა ყურადღება, რომ ეს რამდენად არის შრომა და გართობა. იმიტომ რომ მართლა ცოტა ადამიანისთვის არის შრომა სიამოვნების მიმნიჭებელი. თუ არ განიჭებს შრომა რაღაცნაირად, არანაირ ესთეტიკურ თუ არანაირ ესა თვითკმაყოფილების შეგრძნება არ გაქვს, რაღაც იმის გაცდა არ გაქვს, რომ რაღაცა მართლა რეალური და საჭირო გააკეთე, შეიძლება ეგ გაცდა ქონდეს, მაგრამ აიც არ ქონდეს რაღაცა ეს სიამოვნების გაცდა. მაშინ რა თქმა უნდა უფრო იღლები და მაშინ აი ეს გაორება კიდე უფრო მძაფრი ხდება. თუ არ არის ეგ განცდა, მაშინ ეს გაორება არ არის მძაფრი. მე ვთქვათ, სადღაც რომ შრომობ და რაღაცა სიტყვებს ვეჭიდები და რაღაცას ვთარგმნი და მე ვთქვათ გონებრივი სამუშაოა, ხო? და ახლა მოდი დავისვენო, ფიქრობ და ისე ამ კომპიუტერთან შეიძლება დავრჩე და ჭადრაკი ვითამაშო. რომელიც სახლში მეუბნებია, რას თამაშობ ამ ჭადრაკს, ხო, დაღლილი ხარ, რაღაც ამდენი ხანი იმუშავე და მე რაღაც ნაირად ამითი ვისვენებ, ხო? თამაშია ეს. ესა ტვინი ისევ აგრძელებს დატვირთულ მუშაობას, მაგრამ სხვანაირად. სხვაგან გადახტა ტვინი. ეგ მომენტია. ნუ, ახლა უფრო კარდინალურად სხვა არის თუ მიდიხარ და სადღაც თრები, ხო? თრები ეგეც სხვადასხვანაირად შეიძლება დათრა ესე. გართობა და გათვრობა. არა. და გართობა როც იქცევა დროის მოკვლის საშუალება. ესეც საინტერესოა და ირო საერთოდ რატომ კლავ დროს?
Ho, magram ai argonia, me asta tu ragas nairad sora dudge badam, iani gartobas esaris israt energiit agauseps morigi shromisatuis. Tu ragas es razesvila parakates traumuli ragatse bi ar daerto amas da piriki tu ar gagirtula. Da ise ukan am shromis procesi dabruneba ar gagirtula, rats khshirat khdeba kholme. Tan tu es cartoba gaițela, mere adamiani se zbuneba ertoeba, rodesat si sizar maceda, is ragața, uke biro gaut, samba uka da bruneba, amitom ho. Es kide uti didi sa kitria, nicam ce mă gosh, sonaroba, tanga e situa, ho, ai tu. Sonaroba, roca, da, da, izrdebam, sonaroba. Sonaroba, și ai ra, ra, ai se sonaroba. La hibli am sonarul, și de la sede, la sede, am să-i dau să-ți gădăvă. Zusta, dar uite, dar uite, dar uite, dar uite, și mi-e zlia, asta era, dar e helovalist, poet, ispoziții, dar ghitara, imitom rom. Aies Mozaleoba, aris is rom paktiura des tavisupali asa tsarieli droshen gcirdeba imisatvis rom ragatsebi daiciro, ho ragats detalebi, ragats khmebi, ragats bgerebi, ragats ideebi rom rasats mere tekstchi gamoiqenebs, sadgats isa, nu amistvis gcirdeba, ho koncentratsiistvis gcirdeba. Gcirdeba ragats meditatsii ისთვის, მაგრამ თუ კონცენტრაცია გადაიზარდა ამ იმაში, ხო, ცონარობაში ეს უკვე კონცენტრაცია აღარ არის, აღარ არის ფიქრი რაღაცაზე და ეს არ არის თან როგორც აი მაშინ თქვით, ხო, ერთია რომ სადღაც სახლში გდიხარ და ასე ცდილობ კონცენტრაციას, ან მეორეა სადღაც დახეტიალობ, ხო, მაშინ რომ აი გზაში დადიხარ, ან ვაგდივარ თან დავხეტიალობ, ან დავხეტიალობ, აი მოდი tu ai ese igi არის ადამიანი, რომელსაც ცოტა აქვს დრო. აი, ისა, მე მაგალითად ეგეთი ვარ, ბევრი რაღაცა მაქვს საქმეები და რაღაცა და რომ წერ ხოლმე, ანუ ეს იდეები ამ შემთხვევაში, აი, მთა მიდის მუჰამედთან, თუ მუჰამედი მიდის მთასთან. დატვირთული ხელოვანები არიან, სულ რო საქმეში არიან, მაგრამ რა იმას არ სწალია, ის რაღაცა იდეები თუ რაღაცა დეტალები თუ რაღაცა მომენტები, რაც მერე შეიძლება გამოადგეს, ის თავის თავად მიდის მაინც მასთან და შენ თუ ბევრი დრო გაქვს, შენ დაზდევ მას, შენ გინდა მასთან მიხვიდე, აი ეს დახეტიალობ და გინდა რომ ეს ყველაფერი დაიჭირო. ამიტომ ამას მოწესრიგება ჭირდება, მე მგონი და უნდა იყოს ეს თავისუფალ დროისა და გართობის სამინისტრო უნდა იყოს. რიაზანოვის ფილმში როა ვინი ჟელეს არ უნდა დაემსგავსოს. რიაზანოვის ფილმში ხო გახსოვთ თავა იმის თავისუფალ დროის მთავარი სამართველი რომ არის პილატოვი რო თამაშობს. აი დაახლოებით ეგეთი Mă rog, șota, șota, iată, șota, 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 ș